და რო დავინახე, ვიფიქრე, რომ ეს არის ის ადამიანი, რომელიც ჩემი ცხოვრების მეგობარი და ნახევარი იქნება. სალომე ზურაბიშვილი საკუთარ პირადს პირველად თქვენ გიყვებათ. მერე ხო ცხადია ეს ყველაფერი ჩავაქრე, მე ვიყავი მეუღლესთან ერთად, ორი ბავშვი. მისი ცხოვრების ყველაზე რთული არჩევანი. მინდოდა რომ ამ ოჯახისთვის მიმეცა თავისი შანსი. პირველი პოლიტიკური შეთავაზება. დავფიქრდი და უარი ვთქვი. რატომ? იმიტომ შემეშინდა. და ფრანგი დიპლომატის რაც ძნელი არაა ცხოვრებაში, საინტერესოც არ არის. ქართული პოლიტიკა. იმასო ასე უნდა. მოხედავთ რომ ნაფიქრი მაქვს ამ თემას. ცხოვრების აქამდე გაუმხელელი ყველა დეტალი და პასუხი ყველა კითხვაზე. დღეს რომ იგივე შემოგთავაზონ, დათანხმდებით? ოთხშაბათს საღამოს 10 საათზე. ოთხშაბათი მალე მოვა.